თავზე გახატია ის ნივთი, რაც მინდა რომ ახალ წელს გაჩუქო, მაგრამ ჯერ ვფიქრობ. ხო და ახლა თუ 10 კითხვაში გამოიცნობ რა ნივთი გახატია ზედ, გაჩუქებ აუცილებლად 100%-იანი ახალ წელს. მიდი. კარგი, ცოცხალია? ნივთი არის მეთქი და უკვე ერთი კითხვა ბაგაჟში დახარჯე. ქრისტინე, ესე ვერასდროს იქნებ ვერ და მომატყუე, მე კორგიც მინდოდა რომ გეყიდა. სათამაშოა? არა. სანამ ქრისტი გამოიცნობს, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი, ხალხო, გამოიწერეთ. ტექნიკაა? კი. ტექნიკა? ვაიმე, დიდი ტექნიკაა? არა. თუ საშუალო ტექნიკაა, მე რომ მინდოდა ღუმელი, ვარდისფერი ღუმელი რომ ნახეთ. რა ვარდისფერი ღუმელი, ქრისტი, მაგას არ ვიყიდი არასდროს. ჩაიდანი ვარდისფერი? არა. ვარდისფერი ყურსასმენი, ყურებიანი. შენ რომ მითხარი, ამას 100 წელი არ გავიკეთებ მეო. ეგ არის ხო? ეგ კარგი აზრია, მაგრამ ეგ არ არის. ეგ არ არის. კაი, სანამ შენ ფიქრობ კიდე შემდეგ კითხვაზე, მე ახლა გავხსნი ერთ ჩაპიტოს და ვნახოთ შიგნით რა მოვა, ქრისტი. მინიონი! მინიონი, ხალხო! ესეთი ულამაზესი სათამაშოები ამოდის შაპიტოს და შეგეძლიათ ახალ წელს ერთმანეთს საჩუქოთ ჩაპიტოები. ვარდისფერი კლავიატურა ნახატებით რო იყო. არა. გეიმინგ ვარდისფერი მაუსი. ჯერ ერთი რო გეიმინგთან შენ არაფერ შუაში ხარ და რა თქინდა არ ვიცი ეგ მაუსი, მაგრამ არა. ისეთი ტექნიკაა, რომელსაც ყველა ხმარობს. კაი, მინიშნება გინდა გითხრა? ხო. ვარდისფერი არის. გამახსენდა გიო. Apple Watch-ი მინდოდა, პატარა Apple Watch-ი რო არის. ვარდისფერი. არსებობს ეგეთი? ესეთ, ალბათ კი. საბოლოო პასუხია? ხო, ვარდისფერი Apple Watch-ი მინდოდა და დარწმუნებული ხარ. და შენ წაგე Apple Watch-ზე მაგარი რაღაც. რო წავაგე? ჩამოიღე და ნახე. მე ვარდისფერი არაფერი არ ჩამოიღე. მაქვს, რაც მინდოდა. დარწმუნებული ხარ? პლანშეტი, აუ სულ დამავიწყდა რომ პლანშეტიც მინდოდა ვარდისფერი.